ზოგადად თქვენს პოეზიას, ანუ პატრიოტულ ლირიკას წამყვანი თემა უკავია, ანუ წამყვანი თემაა, თუმცაღა არის ხო სასიყვარულო ლექსებიც და არ მინდად რომ დავკარგოთ მართლა დრო ისე სწრაფად გავდის და ნინო, ეხლა გაზაფხულია, ჩვენ გაზაფხულზე ვლაპარაკობდით და გაზაფხულზე დავიწყებთ, გაზაფხულზე თქვენ გაქვთ შესანიშნავი ლექსი და მე მომწონს ძალიან თქვენი ხმა და ძალიან რადიოსაც ვუხდებით და ფიქრობ რომ თქვენი წაკითხული ვისიამოვნე ჩვენს და ჩვენი მსმენელის. ამიტომ გთხოვთ გაზაფხულით დავიწყოთ. კი ბატონო, რახან ლექსია. რახან ჯერ კიდევ მარტია და ქალბატონების დღე არის. მინდა გაზაფხული თვე, დიახ. ისევ გაზაფხულით დავიწყოთ. დავიწყოთ კი ბატონო. მიწამ თეთრი ყვავილები დამასია, სუსხ შეჩვეულ სითბოს ველი დაზაფრული, რასაოცრად უსაშველოდ ლამაზია ჩვენთან მერცხლის ფრთებიანი გაზაფხული. გარიჟრაჟ და ნეტავ, რატომ არ მეძახი რომ გახარო სიყვარულის ზაზვირთება, ამ გულს მარტის სილამაზემ დასვა დაღი, ცაც კი ტირის როცა ვაზი ატირდება. სიმწვანეში და ცვარნამში გნატრობ ისევ, თოვლის მხრები დაიფერხეს თეთრმა მთებმა, მზემსხივებით გაბრწყინა ზეცის კიდე, მაგრამ მარტში ბრაზიც იცის ამინდებმა. მიწამ თეთრი ყვავილები დამასია, სუსხ შეჩვეულ სითბოს ველი დაზაფრული, რასაოცრად უსაშველოდ ლამაზია ჩვენთან მერცხლის ფრთებიანი გაზაფხული. მერცხლის ფრთებიანი გაზაფხული. შესანიშნავია. შესანიშნავია და ამასობაში.